ელიევა ხელისუფლებას ღიად დასცინოდა, რაზეც მან საკუთარი სიცოცხლე დაგუპასუხა. თბილისიდან სამეგრელოში მიმავალი აკაკი ელიევა ზესტაფონში პოლიციამ 4 თანამებრძოლთან ერთად შეაჩერა. Тарулга შეაპირებდა ჩაჯდომას. Снайперის ტყვიამ წერტილი დაუსვა მის სიცოცხლეს. მასთან ერთად მოკლეს ელიევას ერთგული თანამებრძოლი გოჩა გვილავაც. აკაკი ელიევა გამსახურდიას გვარდიის უკანასკნელი მეომარი იყო, რომელიც ხელისუფლებასთან ბრძოლა შეეწირა. ელიევას სიკვდილის შემდეგ სამეგრელოში გამსახურდიას მომხრეების პარტიზანული მოძრაობა დასრულდა.